ნინუცასა განცხადება და განცხადება რომ ძალიან საინტერესო ამბავი მაქვს მოსაყოლი ყოველას გსურთ რომ ჩვენთვის საყვარელი დღესასწაული დაუვიწყარი გავხადოთ ივენტ კომპანია მეგა ივენტი კი ნებისმიერი ტიპის მასშტაბურ ღონისძიებას თუ ფესტივალს უწევს ორგანიზებას მეტი დახმარებით შეუძლიათ შექმნან შეუძლებელიც კი გვინდის დღეების ფესტივალის ერთ-ერთი ორგანიზატორი სწორედ მეგა ივენტი იყო ჩვენი ჟურნალისტი გვანცა კილანავა კი იმყოფებოდა ახმეტაში ვნახოთ სიუჟეტი რომელიც მოგვიმზადა გვანცამ ვედი ახმეტაში ღვინის ფესტივალზე რომლის თანაორგანიზატორი მთავრობასთან ერთად არის ივენტ კომპანია მეგა ივენტი რომელიც უკვე რამდენიმე წელია წარმატებით ოპერირებს ბაზარზე მეგა ივენტ კომპანია გამოირჩევა იმით რომ მას შეუძლია ორგანიზება ნებისმიერი ტიპის ფესტივალის თუ სხვადასხვა სადღესასწაულო ღონისძიებების მათი დახმარებით თქვენთვის ასრულელი დღესასწაული ხდება დაუვიწყარი ნებისმიერი ღონისძიება კი წარმოუდგენელია გემრიელი კერძების გარეშე ამას საც მეგა ივენტ კომპანია თავიანთ მაღალ პროფესიონალ შეფზარეულებთან ერთად უზრუნველყოფს. გაგასინჯო და გაგემონებინოთ. როგორი ღვინო აბა? ღვინო გვაქვს შალიც, ტკბილიც, ნახევრად ტკბილიც. ასე გვაქვს პუნში ჩვენი დამზადებული, რომელიც შემდეგ გაგასინჯო. სიამოვნებით გავსინჯავთ. ლიმონი უნდა მოაყოლო თუ არა? შეგიძლიათ ლიმონი მიაყოლოთ? უხდებათ? ჩვენ გაგვიმარჯოს. გვენს გაგიმარჯოთ. ძალიან გემრიელია. ლაშა, რომ გითხრათ, რამდენი წელია რას თქვენი კომპანია არსებობს და რა სთავაზობთ მომხმარებლებს? რითი არის ასე ვთქვათ გამორჩეული მეგა ივენტი? გამარჯობა, თქვენი კომპანია მეგა ივენტი არსებობს დაახლოებით 8 წელიწადს ადრეა. ბაზარზე ვართ პირველები, იქიდან გამომდინარე ვიღებთ მასშტაბურ და ფართო ღონისძიებებს. თქვა ჩვენი კომპანია გამოირჩევა მაღალ კვალიფიციური კადრებით, რომელიც თავის საქმეში არიან ძალიან კარგები. მაქვს მზარეულების საუკეთესო, რომელიც ისეა საუკეთესო თავის საქმე და პირველში რაც თავარია ჩვენი კომპანია ტურისტებს აცნობს ისტორიას. წარმოშობას თითოეული კერძისა. სხვადასხვა ღონისძიებაზე არის ხშირად რომ ჯერ მომზადებული კერძები მიაქვთ ხოლმე და თქვენ შემთხვევაში ადგილზე მზადდება ყველა კერძი. შეგიძლიათ ჩამიტაროთ პურისხობის მასტერკლასი? რა გქონდა მომზადდი? მაიცა? დაგეხმარეთ. 1 2 ჩამივარდა. მოლოდიც, მოლოდიც. ჩვენი ორგანიზაცია აკეთებს სხვადასხვა ივენტებს, ღვინის ფესტივალებს, ქორწილებს. ვაკეთებ 1000-2000 კაცს ყოლია 50 კაციანსაც. რა თქმა უნდა, ვითვალისწინებთ მომხმარებლის ფანტაზიასაც, რასურს მას. იცი რომ ყავთ გამორჩეული დიზაინერების გუნდი და ერთობლივად იქნება ისეთი ლამაზი ნამუშევრები, მაგალითად როგორც არის ეს დახლი. ნამდვილად დიზაინერები ყავს ძალიან ნიჭიერები, ვითვალისწინებენ რა თქმა უნდა მომხმარებლის აზრსაც და ასრულებენ ხუთიანზე თავის საქმეს. ახერი წარმოუდგენელია ჩურჩხელის გარეშე და დღეს ახლა ქალბატონი ეკა მასწავლის თუ როგორ შეგვიძლია გავაკეთოთ გემრიელი ჩურჩხელა, ხო? როცა გადავწყვეტავთ რომ თათარა გავაკეთოთ, ურევთ წვენში ფირს, შუშავთ და მოშუშვით. შემდეგ ესე იგი 1-2 საათი მაინც აი ესე უნდა შუშოს. მართლა 2 საათია ესე მართშება.
ხო, იშუშება ეს ნიგოზი არის. ზუგთა ჩემი ბაღში კაკლის ნიგოზი. კი, ნატურალური პროდუქტით გამოირჩევა მეგა ივენთი, ყველა ღონისძიებაზე წარმოდგენილია ნატურალური პროდუქტი. დავიწყოთ, ესე ეს უნდა ჩავდო ახლა. ჩავდოთ. აბა. და ნელა ამოწევა. ნელა ამოწიოთ ესე იგი. კუჩი წავლე ხელი კარგად. აი, როგორი კარგი გამოვიდა. და ხა გდავკიდო, ხო? აი, მე არ დამივარდე სამქარში. ძალიან გემრიელად გამოიყურება. მოგვიანებით დავაგემოვნებ.